დღეს 24 საათის განმავლობაში მე გავატარებ ჩემს მანქანაში BMW E39-ში 24 საათს. ეს იმას ნიშნავს, რომ მე მომიწევს ძილი ამ მანქანაში. ახლა არის დილის 10 საათი. რაც იმას ნიშნავს, რომ ანუ ჩვენ უნდა გავზოთ ამ მანქანაში და უნდა ვიყოთ შემდეგი დღის დილის 10 საათამდე. გარდა ამისა, ჩვენ ასევე შევასრულებთ YouTuberებისგან მოცემულ ჩელენჯებს, ანუ YouTuberებმა მომცეს ჩელენჯები და მანქანიდან გადმოუსვლელად მე უნდა შევასრულო ეს ჩელენჯები. მოკლედ, აი ახლა ამ ადგილებში აქ და აქ არიან ადამიანები, რომლებსაც გამოიწერეს არხი წინა ვიდეოს ყურების შემდეგ. თუ გინდათ თქვენს გამოჩნდეთ შემდეგ ვიდეოში, შეუძლოთ დააჭერთ subscribe-ის გლახს და აი თქვენს გამოჩნდებით ასე როგორც ესენი ახლა ჩანანდები. ამ წელს უეჭველი უნდა ვიდეთ 100,000-მდე ბრაც. მოკლედ, მეგობრებო, ახლა მოვიდა დრო ჩავჯდე ჩემს მანქანაში, რაც იმას ნიშნავს, რომ თუ ახლა დავჯექი, ანუ ჩავჯექი მანქანაში, შემდგომი 24 საათის განმავლობაში მე ვერ გადმოვალ მანქანიდან, ანუ ხმელეთს მე ფეხს ვეღარ დავადგამ. დავაი, დავჯექი. So, ეს იმას ნიშნავს, რომ აქედან მე უკვე ვეღარ გადმოვალ და მე უნდა ვიყო სულ მანქანაში. მოკლედ, პირველ ჩელენჯს მოგცემს ბატონი დოთიაშვილი, რა, უბრალოდ ახლა რო დაურიკო, შეიძლება ეძინოს რა, უნდა ახლა გავაუძოთ რა და უნდა მივაცემინოთ რაღაცა დავალება. გძინავს? ანუ 24 საათს ვატარებ მანქანაში. რა და რა დავალებას მომცემ? რა ვიცი, ჯერ გავიგვიძე და გეტყვი ცოტა ხანში მას დაგიდება. რა? რა ცოტა ხანში ძმაკი? რა ცოტა ხანში მეტყვი ძმა? დავაი მოიფიქრე დროზე ძმა, ვიდეოს ვიღებ. გამითიშა ძმა. თბილისში ხარ? ხო, თან ვარკეთილში ვარ. ვარკეთილში. ბიჭო, მეც მე ახლობი ვარკეთილთან ვარ. შე, 10:07-ზე მოხვიდე და უნდა წამიყვანო აქედან. უნდა მოვიდე შედაწუჩი. თან ლოკაცია ჩააგდო და რაც შეიძლება სწრაფად უნდა მივიდეთ. აი რაც შეიძლება სწრაფად, რა. დავალება არის 10:07-ში მივიდეთ. ჩემი თავარი მიზანი ისიც არის, რომ არ დავჯარიმდეთ, რა. როგორც აი წინა ვიდეოში, აი სადაც განხილვა მქონდა მანქანის, იქ დავჯარიმდით 3:50-იანი ჯარიმით. 8 წუთს მიწეს, თუმცა უნდა ვაჩქაროთ, იმიტომ რომ მაინც ვერ ვასწრებთ 10:07-ში. ცოტა არასწორად შეუხვიეთ. დოთიაშვილი, ანუ არ ვიცი, სად იმყოფება, ანუ რა გინდა ბიჭო აქ, ანუ რა დაკარგე. გონი მოვედით, ძმა, მე გონი მოვედით. სწორად ვარ. გადამიარე ძმა, აბა. გადაგიარო? გადამიარე ძმა. გზარო, ბრატ. ხახტი, ბრატ. ხომ მოახერხეთ ჩემი ძმა, ხომ მოახერხეთ. შემდეგი ჩვენი დავალება არის მოცემული ზიპერასაგან. კაროჩე, ძმას ვენაცვალე, ოღონდ პირდაპირ მნიშვნელობით ძმას ვენაცვალე. რა, ჩემი დავალება არის ესეთი, რომ მანქანას უნდა დაუდგე, მაგრამ უეჭველი უნდა იყოს BMW და შენი მანქანით უნდა ეგონგაო. ნახოთ, როგორ გაართმევ თავს. თქვენი აზრით რა იქნება? ბატონო, რა იქნება შენ? წაგე. გასტ ყვება, რომელი გაასწრებს. შანსი არა ხრუტოს. მოკლედ. არა მგონი ახლა ხრუტოს შანსი ქონდეს, მაგრამ ნახოთ ერთი რა სიზავს. აგე ორი BMW. ორი დერსკი BMW. ეს არის 8 წლით ახალგაზრდა მანქანა, ვიდრე ეს. შეჩება, მზად ხარ? მე? ხო. იაი, ახლა ყველაფერს ვამზადებ, პეტლიშკებს, ზმაო დრონებს, ყველაფერს ვამზადებ და დავიწყებთ რა და არჩე, ორჯერ ორი რეისი გვექნება რა. ორი შანსი მაქვს რა. მე თავსაც ჯერ არ ვიმართლებ რა. უბრალოდ ვიტყვი მას, რომ ეს მანქანა გამართულია, კარგად დადის ყველაფერი, მაგრამ ანუ ისე გამართული არ არის ახლა ეს მანქანა, რომ მენა რბოლად და გონკაობა და რაღაცა ხო აზღარ ჯერ ესე არ მაქვს მოხოდილი რა, ამიტომ ნუ ნახოთ რა. აი რა, წვირში შემიტანე. არა, კარგადია. მინდა ძმა. არა, არა, ვიყუმრე, შეჩემა მართლა ლუიზა მაგას. აი, დამიგე. So, გასაგებია. ბიჭო, ანუ ყველა სტუდია ისაა, რომ მე მანქანა ვერ გადავდივარ და ანუ ვერ ვლაპარაკობ ნორმალურად, თო ყვირი ვარ რა. მიდი შეჩემა, თავი ხელში აიყვანე. რუტო, გავხდები. რუტო. რუტო მიდი. დავაი ბიჭო! რა, მიდი რუტო, მოდი, დავაი! მიდი, ცოტა, აბა ჰე. ეგრე. Yes! Yes! Gari. Кайхо. Киде ერთი გაუშვავ, ცადოთ. დავაი, ცადოთ. ეს იყო ყაყო, ვაუ, გასწავო. არა, მე მეგონა, შენ მჯეროდა. არა მგონი ახლა რუტო შანსი ქონდეს. წაგე. შანსი არა რუტოს. რუტო! მოიხოდე. დავაი, მეტი. დავაი. არა, შენი შეჩემა სხვა არის. რუტონას როგორ გადავა? ჩემი, აი, რა ხოცე ხარ შენ? აი, ასეს რუნას რუტო თავის ოპერატორების ჯანმრთელობაზე. მაყვარჯიშებს. რაც რავა?
2-დან 0, ეს არის 2-დან 8-ც, ბა. კაია, კაი იყო. ოჩა, გამაყობ შენ. მოკლედ, მეგობრებო, ორივე ჯერ გავასწარი, მაგრამ ახლა რა მაინტერესებს? ერთი ანუ მართლა ძალიან დიდი მუღამი მაქვს, რომ ჩავდი მანქანაში და გავტესტო რა, როგორ დადის, რა მე თვითონ მაინტერესებს ძალიან და. ახლა პრობლემა რაშია? მე როგორ თქვი, მე არ შემიძლია. ბროთ ხმელეთზე ფეხი დაუდგა და როგორ იქნა გადავიდე იქ? მომართლა წარმოდგენა არ მაქვს. აი ვაფიქსებს ფეხს ადგავს, ფეხს ადგავს. ესადგავსიო. ერთი კაცი იყო, არ უნდა ერთი კაცი იყო. ვისია, ვისია. სოლი გავ. რომ მოგატრიალო. აი მოიცა, არ არის, არის, არა მოიცა. ფეხს ადგავს. ზო? ჩაჯდა. აუ, რა პიზდესია ეს, რა ბიჭო? ბიჭო, კაი იყო. ბიჭო, კაი, სოლი ვარ, ზამი და. ანუ მარჯვენა საჭიან მართლა მანქანაზე ზოგადად ვაფშე სუსუ პირველად რა. ბიჭო, სადაც შორის ახლა ვაქო ახლა ჩემი მანქანა ხვაზე. ჯო, აი რა, ეს რა რულია, მე აი რა, ბიჭო. ვალე სანამ წავიდე ჩაჯექი წად. მიდი. აი მაგინდებს შეჯევატორი. ბიჭო, ვერ გაიგო, მიდი. ვიღაცამ ჩემი მანქანა დაფუკა ძმა. თოთია შეიძლება. დავსნა მეწავა. ჩემი რული უბრალოდ დიდია რა. მე ავტომობილს ვიტყვი ვახსებასიდრიალის მე ცოტა პატარა რულია რა. რესკადაც ლევ შენ. ჩემი რესკადაც სტარტი აქვს ან ბას და მიფრინავს მაგ. სადა? ბიჭო, კი, კაია. კაია, ხო? ბიჭო, მე ის მგონია რა, უფრო კომფორტული მგონია რა ტონცის ბანკი. მე მგონი. გამოყვე. რა შობი? რა შობი ბიზია? გამოყვე. არ ხნა ძმა. გადმოდი. რა დრაივი? დრაივი რა? ბრავო, არა აქ ბიჭო, გადმოსვით ძმა. კაი, გადმოდისო. ოლიგარქი დაწამჩაი. შო, ჩაჩო. აუ, არა, აუ. როგორია სახში დაბრუნება? ა? როგორია სახში დაბრუნება? ძალიან კარგი ეს თაშოს. სანამ გააგზელებთ ვიდეოს ყურებას, მე მინდა გითხრათ, რომ დღევანდელი ჩვენი ვიდეოს სპონსორი არის Cyber Shock-ი, რომელიც არის საქართველოსში ყველაზე საუკეთესო gaming კლუბი. ახლა კი მოდი ჩიგნით შევიდე და ყველაფერს განახებთ და ყველაფერს აგესით. Cyber Shock-ში არის 40 კომპიუტერი და ეს არის light კომპიუტერები და ამ მონაცემებს თქვენ ახლა ხედავთ ეკრანზე, თუმცა ამის გარდა აქ არის ასევე პრემიუმ ოთახებიც. პრემიუმ ოთახებში არის უფრო ძლიერი კომპიუტერები. ეს არის ოთახი, სადაც არის 3 კომპიუტერი, თუმცა არის ასევე პრემიუმ ოთახებიც, სადაც არის 2 კომპიუტერი. გარდა ამისა, თქვენ შეგიძლიათ ასევე შეუკვეთოთ კერძები, შეგიძლიათ შეუკვეთოთ ჩიპსები, ყველაფერი რაც თქვენ მოგინდებათ პირდაპირ კომპიუტერიდან. აქ თქვენ შეგიძლიათ ითამაშოთ ნებისმიერი თამაში, რომელიც თქვენ მოგინდებათ, აი სულ ერთია. ყველანაირი არის. CS2, Fortnite, PUBG, DayZ კი არის. აი ესეთ ხუდრო და ლამას გარემოში. ეს ადგილი მდებარეობს სიმონ კანდელაკის 35 ნომერში. ვერ დგები რა ფეხზე ბიჭო, არ და ზამინდება რა. ბიჭო, სკამზე რო გადაგცოთ ეგრევე და სკამზე დადგე. შიქ ხომ არ გაქვს. შემდეგ ჩვენ დავალება სოთაშორის არის საკმაოდ საინტერესო და ჩემთვის იმენა მომაკვდინებელი რა. იმდი მაკდონალდში და შეუკვეთე ყველაზე ცხარე ბურგერი რაც აქვს. ვიცი რომ ცხარეს ვერ უძლებ, ამიტომ წარმატებებს გისურვებ ძმა. თუმცა ნუ ახლა ყველა მიცით, ამას აღარ ვითხო, უკვე მილიონჯერ მაქვს ნათქვამი, ჩემი რეაქცია ცხარე საჭმელებზე თქვენ იცით, ამიტომ ცუდად ხდები საერთოდ ცხარე საჭმელებზე ძმაო. გამარჯობა. გამარჯობა, რას მეკითხეთ? ყველაზე ცხარე ბურგერი რომელი გაქვთ? ოღონდ ხარ ჩილი. ჩილი ბურგერი ქვია? გვინდა 2 ბურგერი. ჩილის დამატებით ხარ? ნებათ უფრო წარერა იყოს. კი, ჩილის დამატებით იყო. გავიხადო ბიგო. ო, აი სა. ვაიმე, რა ცხარე სუნი აქვს, ბიჭო? ოიმე, ბიჭო, უკვე ცხარეა. ყველაფერს გეფიცებით, მაკდონალდის საჭმელი მე ვასება, მაგრამ აი ამას, რასაც ახლა ჭამთ, სუნი რატომაც აი ძალიან ცუდი სუნი აქვს რა. ვა! ვა, ძალიან ცხარეა ჩემთვის ეს. ვა! ეგა! უფრო უარესი იყო წინა ვიდეოში რომ ჭამე, შაურმა ბევრი ძიძაკით, ის უფრო უარესი იყო, ეს კიდე არაფერი არ იყო რა. თუ ვინმე გვერდზე გიზის, ეგ დასვის საჭესთან და იმან გაატაროს ახლა მანქანა. ყველას ნახდი არის, მე გადავალ უკან, შენ დაჯდები ჩემს ადგილზე, მე ისევ გადმოვალ წინაკით. ფრთხილად შენ ძმობას ფიცავარ, ფრთხილად გადადი, ფრთხილად მეთქი. ძო დაჯდა. ოპა, დარჩენილი ყავში ჩემ. არა ძმა, რა დავრჩე? რო რამე უნდა ვიყო ახლოს საჭესთან, რო გადავრჩით. მანქანა და ქოკა და გვერხა. რასაკეთებ ძმა, რასაკეთებ? ჯერ ნეიტრალი ხო? რა ნეიტრალი ძმა? პირველი დავიდე აბა. ნეიტრალზე რატო დააყენე? ვაი მე დედა, ამის კარებაზე სუდად ხვდები ძმა. კი, კარგი მოდა, რა იყო შეჩიო. გახლებია ხე. ბიჭო, გააჩერე, მანქანა გააჩერე. ვაი მე. ეს რა, დოთი? ვაი მე. დიფილი ხა?
შენი ბრალი ექში არ უყურებდი? რა სულ? დოთი აიქ დაღი. მიდი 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 ჯიგო მიდი მიდი. აკი თაკი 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 სად მიდი ხარ ძმა? წავდი ესე სკვერი სანამ დავაჯახე. სო სო რასაკეთებ ძმა რასაკეთებ? დავაჯახებული ხავ. გაჩერდი. არაა შენი მანქანა, შენ ძმობას მოსო. რა ჩებია? 1-5-4 წელი კაკ მინიმუმ მარტო ვიდეოებში უყურე მანქანას დარებას. სო დაჯექილულზე. სო. ა ბიჭები დავტოვე უკვე სახში. მე კიდევში მანქანაში დავისტავა და უკვე აქ მომიწევს დაძინება რა, როგორც თქვი მანქანაში და გურცფელად გეტყვი ძალიან, ძალიან დავიღალე ბიჭო, ძალიან. ეს შეიძლება დავიძინო და დავიძინებ კიდეც რა. აი მეგობრებო, რუტოს მანქანა. ბიჭო ძინავ. სტილობ დაძინებას, მაგრამ თავი ვიძინე. ბიჭო არ მოხშირდა? ანტუალეტი არ გინდა. ხოდა რა ვიძვა. არში იდი ნახვი რა. გველი ძილი. მოკლედ მეგობრებო, გავიდა 24 საათი და აა ბიჭო რა ვიცი ამ 24 საათში ძალიან ბევრი რაღაც გამოვლა მომიწია. აი ძალიან ბევრი რაღაც რა. დრო დადგა დაო ბიჭო. აი მე რა კაია ბიჭო.